გამარჯობათ. მოგესალმებით, ქალ ბატონებო და ბატონებო. ჩვენ ვართ 9 აპრილის ფონდის ხელმძღვანელობა და 9 აპრილის მოწამულები, რომლებიც 24 წლის მერე გვინდა ჩვენ მოსახლეობა შევახსენოთ. აი ჩვენი ტკივილი, რაც ამ 24 წლის განმავლობაში განიცადა, როგორც დაღუპული ოჯახის წევრებმა, ისე 9 აპრილის დაზარალებულმა. Ჩვენი ეს ტელევიზიით გამოსვლა და ჩვენი პრობლემების ხალხისათვის გაცნობა გვაიძულა იმან, რომ ჩვენ 24 წლის განმავლობაში ვართ საქველმოქმედო ორგანიზაცია, სადაც გაწევრიანებული არის ის 23 ადამიანის ოჯახის წევრები, რომლებიც ტრაგიკულად დაიღუპა 99 წლის 9 აპრილს, და ის ხალხი, რომელიც დაზარალდა და დაინვალიდა იმ საბედისერო ღამეს. საერთოდ ჩვენი სურვილი არც არასდროს ყოფილა ტელევიზიით გამოსვლა, არც არასდროს ყოფილა ხმაური, მაგრამ იძულებული გავხდით, რომ მიგვემართ ამ ღონისძიებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ხვდებით, ნელ-ნელა მივხვდით, რომ საერთოდ საქართველოში 9 აპრილის ტრაგედია დავიწყებას მიეცა. ამიტომ ჩვენ და ეს ადამიანები, რომლებიც აქ ვიყოფებით, ჩვენ ზურგზე გადაიარა იმ საშინელმა ღამემ და ჩვენს წინ გაიარა იმ წლებმა, იმ 24 წელმა, რომელიც მას შემდეგ იყო. ამიტომ მე მინდა ყველა ის პრობლემები გაგაცნოთ, რა პრობლემებიც ჩვენ მქონდა, რა პრობლემებიც შეგვექნოთ და რა პრობლემებიც არ ქონდა, რა თქმა უნდა. მოგახსენებთ, რომ ეს 99 წლის 9 აპრილის შემდეგ, როდესაც მოხდა ეს საშინელი ტრაგედია, ჯანდაცვის სამინისტრომ 90 წლის 17 თებერვალს ბატონ ირაკლი მენაღარიშვილის ბრძანებით შექმნა პირველ პროფილაქტიკურ ცენტრში დისპანსერული განყოფილება, რომელიც ოფიციალურად იყო 9 ექიმი ექთანი და რომელიც კურნალობდა იმ ხალხს. ეს ხალხი იყო, რომელიც საავადმყოფოდან გაწერის შემდეგ გადიოდა პოლიკლინიკაში, აქ უნდა ეს ანკეტები ამ დისპანსერში და გადიოდა მკურნალობას. 1900 ადამიანმა გაიარა ამ დისპანსერში, ოფიციალურად დარეგისტრირდა. და ამ ხალხს ჰქონდა ის შეღავათები და ის პრივილეგია, რომელიც სახელმწიფომ მიანიჭა იმის გულისათვის, რომ 9 აპრილი იყო საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლის ახლო ისტორიაში პირველი დღეები, რომელმაც გამოაღვიძა მთელი ერი, რომლის შემდეგ დაიწყო არა მარტო საქართველოში, არამედ მთელს ევროპაში, კავკასიაში დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა. 9 აპრილის შემდეგ მოხდა 20 იანვარი აზერბაიჯანში, 9 აპრილის შემდეგ მოხდა 13 იანვარი ლიტვის რესპუბლიკაში და როგორც ყოველთვის ქართველები პირველი პიონერები ვიყავით ამ ბრძოლაში. ამიტომ ჩვენი დიდი გულისტკივილია, რომ აი ეს ყველა შეღავათი, ყველა სოციალური დახმარება, ყველა აბსოლუტურად ყველა ის დახმარებები, რაც ამ ხალხს ჰქონდა, არა მარტო მოწამლებს, არამედ დაღუპული ოჯახის წევრებსაც, თითქმის ყველაფერი გააუქმეს. და ჩვენი დიდი სურვილი იყო, რომ ისტორიაში ჩაწერილიყო ეს ფურცელი, როგორც საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლის პირველი დღეები, მაგრამ მე მგონი ამაში შევწდით, იმიტომ რომ ეს საერთოდ ძალიან პატარა ბავშვმაც არ იცის, რო შეეკითხო 9 აპრილი რომ მოხდა, სკოლის მოსწავლემ არ იცის. ეს არის ჩვენი დიდი ტკივილი, ეს არის ქართველი ხალხის ბრძოლისთვის დაღვრილი სისხლის არ დაფასება. მე გადავწევ სიტყვას 9 აპრილის მოწამლულს, მეორე ჯგუფის ინვალიდს ბატონ ბესო მიქაელს. გისმენთ ბატონ ბესო, თქვენი ტკივილი, თქვენი ეს. მოგესალმებით. პირველეს ყოვლისა მე მინდა 9 აპრილის კომიტეტს მადლობა გადაუხადო იმასთან მიმართებაში, რომ 9 აპრილის კომიტეტი ყოველთვის იქ იდგა არა მარტო 9 აპრილს, არამედ სხვა დროსაც, როდესაც საქართველოს უჭირდა. კონკრეტულად, როდესაც თუ
თქვენ როგორც ბძანეთ ისე იშვიათად გამოდიოდა 9 აპრილის კომიტეტი ასე ვთქვათ პოლიტიკური განცხადებებით იმის და მიუხედავად რამე თუ საჭირო იყო თუ არა რომ რაღაცნაირად არ გამოჩენილიყო ეს ხალხი არ და გაფხტარიყო ისევ და ისევ დარტყმის ქვეშ მარა როდესაც წდებოდა ერის ბედი და ხდებოდა კონკრეტული საკითხების დაფიქსირება მე მაგ ხედველობაში 17 მაისს რაც მოხდა საქართველოსში 9 აპრილის კომიტეტმა 15 მაისს დაიწყო დავიწყეთ აქცია რატომღაც დღეს ამას ყველა ჩქმალავს და მალავს იმიტომ რომ ყველა იბრალებს რომ მე დავიწყე აქციაო ვინც იწყებს ის ამთავრებს 9 აპრილის კომიტეტი იყო რომელიც ბოლო იყო 9 საათზე ღამის 9 საათზე რომელმაც დატოვა ის ადგილი და იქ იყო მთავარი მოთხოვნა რომ ის ადგილი რომელიც 9 აპრილის სისხლით მოირწყა ეროვნული სისხლით მოირწყა ის ადგილი იმ ადამიანების ფეხით არ შეურაცხყოფილიყო რომლისთვისაც ის დროს 9 აპრილის გმირები არ იბრძოდნენ და მათ სხვა იდეალები ჰქონდათ მე არ განსაზღვრავ იმათ დღეს ამის დრო არ არის თქვათ იმათ სიკარგეს და სიავკარგეს უბრალოდ მე კონკრეტულად ვამბობ რომ ის ხალხი ვინც იბრძოდა 99 წელს იქ მათ სულ სხვა იდეალები ჰქონდათ ეს იყო საქართველოს რესპუბლიკის თავისუფლება და დამოუკიდებლობა მე მინდა ერთი შეკითხვა დავსვა და ვთქვა ეს ჩემი პოზიცია მე მომიტევოს ყველა მაგრამ მე ჩემი შეფასება მინდა მივცე ამას მე არ მახსოვს საბჭოთა პერიოდის მერე 99 წლის მერე საქართველოს რომელიმე ომი მოეგოს ერთადერთი ომი რომელიც საქართველომ ქართველმა ერმა მოიგო ეს არის 1900 წლის 99 წლის 9 აპრილი მე მოგებას გულისხმობ იმაში რომ 23 ადამიანი რო დაიღუპა იმ 23 ადამიანი შეეწირა სიმართლეს და კანონიერებას და საქართველოს თავისუფლებას ის არ შეწირვია რაღაც გაუგებარ იდეალებს იქ ვინც იდგა განუხრელად ერისა სქესისა წარმომავლობისა ყველას მთავარი იდეა იყო საქართველოს თავისუფლება და დამოუკიდებლობა და სხვა ესეთი ბრძოლა საქართველოს მე დღევანდელ დღემდე მე არ მინახია და როდესაც ყველა ის ადმინისტრაციები რაც მოვიდა 99 წლის მერე მე არ გულისხმობ ეროვნულ ხელისუფლებას რომელმაც იგნორირება გაუკეთა 9 აპრილს მე მაფიქრებს რომ ბოდის მოვიხდი ყველას წინაშე მაგრამ მაფიქრებს ეს ხო არ არის გეგმაზომიერად მიმართული როგორც მე თქვენგან გავიგე მე არ ყოფილვარ აზერბაიჯანში როგორც მე თქვენგან გავიგე იქ აზერბაიჯანში მთავარი პატივისცემა პატივის მიგება იწება ზუსტად 20 იანვარს დაღუპულებისგან. აი მაგაზე ბატონო ბესო. კი, არა, მე უბრალოდ მინდა აღვნიშნო ესე იგი დანარჩენს კონკრეტულად ბატონი ვაჟა გვეტყვის, მაგრამ მე მინდა აღვნიშნო სახელმწიფოს დამოკიდებულება, ხო? სახელმწიფო, როდესაც ამათაც ყოველას კონსტიტუციაში წერია, რომ საქართველოს დამოკიდებლობა იშვა 9 აპრილს. რომელიც 1999 წლის 9 აპრილს გაფორმდა, ხო? მაინც 9 აპრილითაა ყველაფერი და 9 აპრილს გაფორმდა ეს. და როდესაც ხდება იმ ხალხის იგნორირება, რომელიც მართლა არც ერთ ადამიანს ის სხვა მერკანტელური მიზანი არ ქონია და აქ არ არის ბოდის ვიხტი, აქ არ არის საუბარი, შეიძლება ზოგიერთი ბჭყალებში ოპონენტი გამოხდეს რა, აი ხლა რა ეს ხალხი რა ითხოვს დახმარებას თუ რა, არა ბატონო, აქ არის შეფასება ამ ხალხისთვის მიცემა სტატუსის. როდესაც სიტყვაზე მიცემულია 45 წელს, ვინც იბრძოდა იმ საბჭოთა გერმანიის წინააღმდეგ ფაშისტურ ომში, ვინც იბრძოდა საბჭოთა პერიოდში ავღანეთში, იმათვის რომ სტატუსი მიცემული აქვს და იმათ აქვს თავიანთი. ასევე დღესაც ვინც იბრძვის ჭყალებში რამდენად სხვა დროის საკითხავია რამდენად სწორია თუ არასწორია, ამა თუ რაღაც სტატუსები აქვს და მინიჭებული აქვს და სახელმწიფო მათზე ზრუნავს და როდესაც 9 აპრილს მოწამლები და დაზარალებული შენ იგნორირებული ყავს, ეს მე მგონი არის ანტისახელმწიფოებრივი ქმედება ვისი მხრიდანაც არ უნდა იყოს. კონკრეტული მაგალითები თქვენ ბრძანეთ და იცით როდიდანაც დაიწყო და რაც მოხდა, მაგრამ ჩვენ საუბრობ დღეს რაც ხდება. აქ არ არის იმაზე საუბარი უბრალოდ როგორ არის ცი, ჩვენ თუ გვინდა რომ ყველა გაიძახის დღეს რომ ტერიტორია დავკარგეთ,
სახელმწიფოებრება მოშლილია. Ჩვენ თუ გვინდა რომ ეს აღდგეს, უნდა აღდგეს 9 აპრილის სული. Სხვა სხვა არ ვითხოვ ჩვენ. 9 აპრილის სული აღდგენა ნიშნავს იმას, რომ დაფასდეს, შეფასება მისცეს. Მე პირადად ეს სიტყვაზე ბატონო გელა, მე არ ვარ, მე არ ვეუბნები იმათ, მიეცი დადებითი შეფასება. Მოდი, მათ გადაწყვეტონ მისცენ 9 აპრილს რა მოხდა ამის შეფასება, კონკრეტულად ცუდი იყო, კარგი იყო, დადებითი იყო, ბანდიტები ვიყავით, ყაჩაღები ვიყავით, რისთვის ვიბრძოდით, ხო? მისცენ შეფასება, მაგრამ მიეცეს ერთხელ და სამუდამოდ ამ დღეს და ამ დღის ბრძოლას შეფასება. Გასაგებია თქვენი აზრი, ბატონო ბესო. Თქვენ აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, თქვენ თქვენი გულისკივილი გამოძრავით, იმიტომ რომ იმ დღეს იბრძანდებოდით და აბსოლუტურად ყველა ადამიანს მე მგონი ის გულისკივილი ამოძრავებს, იქ 10,000-ობით ადამიანი იყო, რომ აი ეს დღე 9 აპრილი საქართველოს უნდა იყოს როგორც დამოუკიდებლობისათვის ბრძოლის დაწყება ახლო ისტორიაში. Машин დაიწყო ბრძოლა, მის შემდეგ ადგა ერი. Ჩვენ ყოველთვის მაგას ვცდილობდით 24 წლის განმავლობაში. Მაგაზე ვბრძოლობდით. Აბსოლუტურად ყველა მთავრობას, რამდენი მთავრობაც გამოიცვალოთ, ყველას აბსოლუტურად წერილები აი თანა გვაქვს, რომ მიცემოდა აი ამ დღეს ოფიციალური სტატუსი აი ხალხს, რომელიც იქ იმყოფებოდა. 93 წელს ბატონმა თენგიზი გუამ გამოცა საქართველოს რესპუბლიკის მინისტრთა კაბინეტის დადგენილება, რომლითაც ეს ხალხი გარკვეული შეღავათები და სოციალური დახმარებებით სარგებლობდა. Შემდეგ 99 წელს ბატონმა მიშა სააკაშვილმა, როდესაც იყო იუსტიციის მინისტრი, შეიმუშავა იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე, შეიმუშავა კანონი და რომელიც პარლამენტმა დაადგინა 99 წელს ჩვენ შესახებ 9 აპრილის მოწამლულების და დაზარალებულების. ხოლო 2006 წელს შეიტანეს სულილება ამ ორივე კანონში და აბსოლუტურად ეს ორივე კანონი, სადაც აი ეს ხალხი დაფასებული იყო იმისათვის, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის ბრძოლაში ზოგმა ჯანმრთელობა შესწირა, ზოგმა სიცოცხლე შესწირა, გარკვეული შეღავათები ჰქონდა. 2006 წლიდან აბსოლუტურად ყველა შეღავათები გააუქმეს და დატოვეს, მარტო მონეტიზაცია გაუკეთეს და 22 ლარს აძლევენ 9 აპრილის მოწამლულებს და 44 ლარს აძლევენ ინვალიდებს პენსიაზე დანამატს. აქ ერთი ლაფსუსია კიდევ. ეს სოციალური დახმარება ეძლევა მოწამლულს თუ წარადგენს 9 აპრილის მოწმობას. 9 აპრილის მოწმობა არის აი ესეთი, რომელიც ჯანდაცვის სამინისტრომ შეიმუშავა და უკან აწერია უვადო და ის შეღავათები და ის კანონი, რომელიც მოქმედებდა. 2006 წელს გაგვიცხადეს, რომ ეს მოწმობა შესაცვლელი არის ჯანდაცვის სამინისტროში, იმიტომ რომ ეს კანონი გავაუქმეთ და ცვლილებები შევიდა და აღარ სარგებლობთ აი ამ ცვლილებებით და უნდა შევიმუშავოთ ახალი მოწმობა. 2006 წლიდან დღემდე ჯანდაცვის სამინისტროს დაწყებული მინისტრიდან დამთავრებული ყველა მიმადგილემდე, ვინც იყო დღემდე, ყოველთვის ვთხოვთ, რომ შეადგინონ და აი ამ მოწმობის 9 აპრილის დაზარალებულის მოწმობის დიზაინი შეადგინონ, რაც უნდა შეადგინონ, რომ გასცენ ეს მოწმობა. მაგრამ დღემდე, როგორც საუბრობ, დღემდე საერთოდ არც სურვილიც არ ქონიათ, რომ გაიკეთებინათ. ეხლა ეს 9 აპრილის მოწმობა რისთვის არის საჭირო? 9 აპრილის მოწმობა საჭიროა იმისათვის, სობეში როდესაც მიდის მოწამლული ან ინვალიდი, ხომ შეიძლება რომ დაეკარგოს ადამიანს, ან თქვათ არაუღია ეს მოწმობა, უნდა წარადგინოს მოწმობა, რომ ის არის 9 აპრილს დაზარალებული, რომ დაენიშნოს ის 22 ლარი დახმარება, სუბსიდია, არა ინვალიდებს 44. თუ შენ ეს არ წარადგინე, არ გინიშნავენ სუბსიდიას.
tu dacarge, nu rătcoa unde veruaz le uite mitoro, marali smotroba, gexneva es subsidie. Dar mai bine, tai rogori lapsusi aro. Pirikit, rom da ehmaro, nai eset lapsusi șeigoanez, rohalhi, ai picrops rogori, agar unde da mito arachete, ceana tu sami. Agar ce de bitaravis. Ce e calvatonul lale? Am avut cunoaștere azi cu interesul că avut unul alea în șase așa. Nu radgan magamotz mă bas ca vârzele, radgan magamotz mă bis careșe. Tautul Adamias arșeudzlia migos is subsidia, is tavis da unde burat picrops rom me. Agar avise agar cirdebi, să chem ce poți mir, mevar David trebuie. Pagram gana mart o amiti varte David trebuie, cum scara me bevri amita var David trebuie. Arcepti cum da gani ma sarmo it xozur ginda tuara, rai me dachmare ban, să chem ce pom, cum agua qaoso. Pagram rot esaris da pase ba adamianis. Israz cum anze gadaviaret, cum tabze gadaviaret. Israz cum gvindo da is gavak etet. Da, să chem ce pomese mi-am gândit, arunda doctorul. Ai, este salvet care vii arunda magistrul. Os mă pati etam gămunat cu amze. Dimalduva. Ai, bătut mă văzăm, mă mătu da bzaine bă. Atas tras, ori atas ori trele. Te ușmeti nu ușvede. Calact filișii. Atas ras otmuzat, ras alis, ras sakartvelos, damoukidebulobis, motkhovnit, gamartuli, mshvidobiani, akciis, darbevis, shedegad, dazarelebulta da dagupulta, ojakhis tsevrebis, uplebis, damadasturebeli, ertiani, nimushis, motsmobis, da, misi gatsemis, tsesis, damtkitsebis, shesakhel. Sakartvelos shromis, jamtelobis, da socialuri datsvis, ministris, 2001 tslis, 18 dekembris, 53 drop o. Bzanebis, ძალთა კარგულების ცნობის თაობაზე. Აი ეს არის ბზანება, რომელიც ჯანდაცვის სამინისტრო გამოუშვა, რომ ეს მოწმობა არის ძალთა კარგული. Რომელი წელია ეგა? Ეს არის 2002 წელი. Ეს არის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გამოშვეული ბზანება, რომლითაც ამ ხალხს აი ეს საბუთი, ერთადერთი საბუთი, რომელიც ჰქონდა, რომ დადასტურებდა, რომ ის 9 აპრილს მოწამლული, დაზარალებული და დაღუპული ოჯახის წევრი იყო, ისიც მოუსპეს. Ბატონო ვაჟა, თქვენი აზრი რა იქნება ამ შესახებ? Პირველ რიგში მივესალმები მაყურებლებს. Ჩემი აზრი ის არის, რომ მე ძალიან გული მწყდება ერთ რამეზე. Მე ვარ ნამყოფი აზერბაიჯანში. Da, ce mi toalet va când anahi, i călul pativ smia kipen, im uț ianuars da hubul kmireps. Mi vor nam hopi Litvis Republica și Kalak Vilniuși, analog iuri pativ sema i kac. Amitom, i se niro ce amut ianak, da akrom hedavenak, es halhi la treșieta. Rai mascanistia, tu tonați, ce te, ca cu rovas vermalaven. Este că, dar atom, o tomos dați hrațele, scrabrele, este om, s-a luat ca ușeris, este că, șerhevis, tașilis, tasați pe ziua. Romelmați, romelmați, aram marto, s-a luat ca ușerit așa la, aram bit. Europa ca ertiana. Israel, Zahim Tsipo ca ertiana, Germania ca ertiana. Am asatave, da, utoc la aprilma. Se ghid, ce ne glam? Pe țara pe salvi tot. Eshalhei tos, elementarul rames. Amat contet, elementarul at. Medicamente bis. Sașoaleba, șezeni sașoaleba. Da, s-a miețino, om s-a hureba. Mimina, șeve hoi la s-a hureba, s-a hureba. S-a hureba, s-a hureba. Zalian targie, magram.
ჩვენ კონტინგენტს ჭირდება რა გამოკვლევებიც. Ai zvirat ghirebuli gamoklebi is ar shedis ar finansdeba. Amitom memida ro miumarto. Chven khelisuplebas ikdeb gaitvalisinon. Ikdeb moxtes chveni shekhvedra jandarmis ministrtan. Rata uketesat moxtes chveni. Akhsna mastan წარუდგენთ ჩვენ ამ დოკუმენტებს, რას ვითხოვთ, რა არის გასაკეთებელი და როგორ შეიძლება იმის გაკეთება. გამოგიგზავნეს აზერბაიჯანა, თუ შეიძლება რომ ეს საზოგადოებაზე გააცნოთ, იმიტომ რომ კი ბატონო, მე მიხვდებია ყველაფერს, იმიტომ რომ დღეს შეიძლება ზოგიერთისთვის ეს გაუგებარი იყოს. ჩვენ მოგწერილი, რომელიც გამოგიგზავნა აზერბაიჯანმა მეგობრებმა შეღავათებთან დაკავშირებით. ეს ერელი ბატონ გელას გადავეცი და მერე გელა აჩვენებს. მაგრამ მე მოკლედ ვიტყვი ამას. იქ არის 10 პუნქტი. ხალხ, ესე იგი, 20 ანვარს დაინვალიდებულ პირებს წელიწადში ყოველწლიურად 4-დან 7 ოჯახს ბინებს აძლევენ გარემონტებულს, ავეჯით გაწყობილს და უფასოდ. ინვალიდებს ათკაცამდე წლის მანძილზე უფასოდ აძლევენ მანქანებს. წელიწადის ნებისმიერ დროს აქვთ უფლება იყონ საგზური აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, სადაც უნდა სანატორიუმში წავიდნენ და დაისვენონ. უფლება აქვთ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე წელიწადში ერთხელ უფასოდ იმგზავრონ მატარებლით, თვითმფრინავით, ავტობუსით და წლის დანარჩენ შემთხვევაში 50% შეღავათი აქვთ. რაც შეეხება მედიკამენტებს და სამედიცინო მომსახურებას, განუსაზღვრელი ის აქვთ, არ აქვთ მაგათ განსაზღვრული, რაც ჭირდებათ ის იმათ იღებენ. მათი ასე ვთქვათ სახელმწიფო მათზე ძალიან მაღალ დონეზე ფიქრობს და ზრუნავს მათზე. უცხოელი რომელიც იქ მიდის, ხო, ოფიციალური ვიზიტით ვინც ჩადის აზერბაიჯანის რესპუბლიკაში, ქალაქ ბაქოში, პროტოკოლში აქვს გაწერილი, რომ ეს 20 ანვარს დაღუპული ხალხი, რომელიც შეადგენს 167 კაცს თუ არ ავწდები, არის დაკრძალული ხეივანში, ერთად არიან დაკრძალულები, სადაც გაკეთებული არ ბრწყინვალედ. ოფიციალური ვიზიტით ვინც ჩადის, აუცილებლად უნდა მივიდნენ და გვირგვინით შეამკონ მათი მემორიალი. ეს არის ოფიციალურად. მე დავამატებ ბატონ ივაზას ნათქვამს, რომ წიგნაკებზე იყო საუბარი და აზერბაიჯანში დაზარალებულ და ლიტვაში დაზარალებულ ანალოგიურ აზერბაიჯანში მოხდა 90 წლის 20 ანვარს და ლიტვაში მოხდა 91 წლის 13 ანვარს. ანალოგიური, რაც საქართველოში მოხდა, მსხვერპლი აზერბაიჯანში უფრო მეტი იყო, იმიტომ რომ იქ ცესასრული იარაღით დახოცეს ხალხი, ლიტვაში ჩვენზე უფრო ნაკლები იყო. საბუთი აქვთ, სადაც უწერიათ ბარეც ზანიზავის იმავა აზერბაიჯანა და ანალოგიურად ლიტვას. და იმ დღეს აბსოლუტურად 20 ანვარს და 13 ანვარს არცერთი გასართობი რესტორანი არ მუშაობს, არცერთი გასართობი ცენტრი არ მუშაობს. დროშები დაშვებულია და გლოვა გამოცხადებული. ბატონი გეიდარი, ცოცხალი რომ იყო გეიდარი, შემდეგ მისი შვილი ელხამი, პრეზიდენტები დილის 10 საათზე მიდიან, დგებიან მთელი ქვეყანაში არსებული დიპლომატიური სამსახური. მიდის, უსამძიმრებს, დებს ყვავილებს და გვირგვის მათ საფლავზე და შემდეგ მთელი მოსახლეობა მიდის და პატივს მიაგებს.
teli dris ganmavlobashi pirveli arkhit marto es gadatsevamidi sva araperi Litvaši, stumari Romčadis, pirveli stumari da, ginda prezidenti, ginda katolikos patriarhi Čavides, ginda vica onda Čavides. Pirvel rikši Mihal, tim saplavze, sada ces halki da igupa da memoriali aris. Da samarčko ino isaris, ro sakartveloši, memoriali aragirse, schrabis da agupulevs. Da, sasacilo memoriali dgas, tavisu plebaz. Dija hoža, gizmi. Aldarari, mi-am dat taoma tu, Azerbaidjanși. Irti cu iritatele ei scripa, samzazi, si te-ai saras, rași ca mui hateba. Regionebitan, ciamutian, regionebitan, ciamutian, scolis baușebi ciamuhaut. Tatian am, s-a plăvepse, oavile bitam copen, esc zildeba, irti cu ira. Da, uci alors, uke tuiton, pako, tuiton kalaki, pako, smo musahle opa, midis, ik midian, aramarto, i halki, ik midis, policie lebi midian, mesazule lebi midian, samhedru lebi, mesvau lebi, skole, skoli dan midian, tavis nebit. Recit raris, batonebo, da, tel mosahleuba, sakartvelos mosahleuba, gvitskers. Mat minda utkhra rom sakartvelo qoveltvis pirveli iqo. Da chventvis chven upro metat shekheba gvaqs amas am organizatsiebtan, imito ro chven chavdivart, isini chamodian da absoluturat qovel chamoslis dros 9 aprils, isini chamodian 8-shi rom patevi miagon chven dagupulebs. Avela ჩამოსვლის დროს. Იყო ისეთი შემთხვევები, რომ ქალბატონ ნინო ბურჯანაძესაც არიან შეხვედრილები და ისინი მოითხოვენ. ბატონ დავით საგანელიძეს, როდესაც ოპოზიციაში იყო. ახვლედიას, მამუკა ახვლედიას, ვიცემერი როდესაც ბრძანდებოდა. Და თითქმის ყველა მთავრობის ჩინოვნიკებს შეხვედრილები არიან, როგორც ლიტველები ჩვენთან ერთად. Da isini moitkhoven ro 9 aprils dagupulebs da dazaralebulebs sirtskhveli ar rom ai eseti eseti damtsirebul situatsiashe aria damtsirebul pozitsiashe aria isini moitkhoven rom ai dagupulebi romlebits arian Azerbaidjanshi da Litvashi eronuli gmirebi aria chven dagupulebi 23 adamiani 90 tsilidan ყოველ 9 აპრილს შეგვაქვს ყველა სახეზე პრეზიდენტი მთავრობის მეთაური რომ ეს დაღუპულები წარადგინონ რამე ორდერზე. Მე მგონი ღირსები არიან 9 აპრილს დაღუპული 16 წლის თამრიკო ჭოველიძე ატარებდეს სიკვდილის შემდეგ რამე ორდერს საქართველოსთვის ვიდრე ის მომღელები რომლებიც თვითონ სოხუმში შედიოდნენ და გემზე სეირნობით ავიდნენ და ღირსების ორდენით დააჯილდოვეს ყველა. Ის თიაბაშალეიშვილი 16 წლის ბავშვი. ეკა ბეჟანიშვილი, რომელიც 3 დღე ცოცხალი იყო და რუსმა სალდატებმა პირში გაზი ასხეს. Და ბავშვი ვერ გადაარჩინეს. ელისო ჭიბაშვილი. ელისო ჭიბაშვილი, 7 თვის ფეხზიმე ქალბატონი, რომელიც მოკლეს. Ეს არიციან, იცით რა არის, აი თვითონაც სტუმრებს უკვირს და ქართველებსაც, აი პირადად მე მაგალითად მიკვირს, რომ მთავრობის წევრები მოდიან, ყვავილებს დებენ, იძახიან ძალიან ლამაზ სიტყვებს და ძალიან გული შეტკივად. მაგრამ 10 აპრილს აღარავის არაფერი არ ახსოვს. ეს ალბათ პიარის ნაწილია, ბატონო გელა. ბოდიშს გიხდით, მაგრამ თქვენი საუბრის მერე არ შეიძლება მე არ ჩავერთო, რომ მე ერთი მინდა აღნიშნო, მე ხო იცით, მე ჩემი პოზიცია მაგ და მე ყველანაირად ვთილობ დღეს რაღაცნაირად ჩემი პოლიტიკური განცხადებისგან თავი შევიკავო და რაღაცნაირად არ ვიყო რომ 17-ად არ დავძაბა საზოგადოება, მაგრამ ამის მერე მე დღესაც ბევრი ისეთი რაღაც გავიგე, რაც მანამდეც არ ვიცოდი, ჩვენ გვისაუბრია ბევრჯერ. ასევე მინდა მე დღეს აღნიშნო და უთხრა საზოგადოებას, რომ დღეს მიტინგი ჩატარდა საინფორმაციო გამართლებელი, ასე ვთქვათ, 9 აპრილის მოწამულების, ესეც სამარცხვინოა, რომ მიტინგს ატარებს უკვე ეს ხალხი და ჩვენ რომ მოვითხოვთ
უფლებების აღდგენას. Და ჩვენ კი არ უნდა ვითხოვდეთ ამას, უნდა ითხოვდეს ყველა პოლიტიკური ორგანიზებოდეს გიხდით, მაგრამ ეს ექსრეა. Თუ არსებობს საქართველოში ფსევდოპატრიოტულია თუ რაც არის არა აქვს მნიშვნელობა. Rato არ აქცევენ ამას ყურადღებას. Მარტო თქვენ რო ბძანეთ, ცხრაში კი ნუ ახსენდებათ ყოველი სატანად და განცხადების გასაკეთებლად. Რატომ ესე უკაცრავად გააგაცვეტინებთ? Იცით რა არის? Აი ამ ხალს დაღუპულ ოჯახის წევრებს ბიუჯეტში გაწერილი ჰქონდათ 2006 წლამდე. Ყოველ 9 აპრილს 1000 ლარს იღებდნენ როგორც ნუ კომპენსაცია. 2006 წელს ესეც მოუხსნეს. Მე ყველა პოლიტიკოს ვეკითხები პოზიციას ოპოზიციას აბსოლუტურად ვინც საერთოდ პოლიტიკაში არის დღეს საქართველოში და ვისაც უნდა ვისაც გააჩნია პრეტენზია ქვეყნის მართვაზე რა თქმა უნდა ქვეყნის მართვაზე თუ ვინმე იცნობს დათო ფაილოძეს თუ ვინმე მისულა დათო ფაილოძესთვის და უკითხიათ რა გიჭირს დათო ფაილოძე დათო ფაილოძე არის ხალხო ის პიროვნება რომელმაც 9 აპრილს ორივე თვალი დაკარგა სამი შვილი გაუზარდა ქვეყანას ორთვალ დაკარგულმა ახალგაზრდა ბიჭმა. Რომელიმე მისულა, რომელიმე პარტიის წევრი, რომ საქართველოს გული დამოუკიდებლობის გულისათვის ადამიანი დღესაც ცოცხალია, ჯამთელად არის. ეხლა იყო გაჟღერებული ადრე, რომ ავღანეთში დაღუპულ ბიჭებს გმირებს. Unde ești ce nici mirebi, ce nici șilebi are ea. Asia ta silari în negatase. Da, apaze ce-i da, upul este imat. Urmul sta atia ta simem gol. Mie la vechi trebuie. Imul sta sami ui o cați romel sta iuba, scrabrels. Imat mara ta așa vis. Imat mara listui si bizolis, listui sta da, oare si scrie. Upal ma, atamia, scuela se ți-ui pasi, ața ciuca, i-a risi ciuțele. Ai sabes, ai situație aici, ca si resta de zica. Nu tu ar fi leba. Iba tu nu. Imat mi-u ce tasi, tasi, imat mi-u ce turmus da tasi. Ai mosta samo ceahe, dacă ta upuls, ceahe se vreps. Iba tu nu tu arari, a tia tasi mieți, o tia tasi mieți. Tu arate a hut chesis, o vreți liuratis, a tasi la suvați leptene. Საერთოდ არ უნდა და 9 აპრილის გახსენება და ამა საერთოდ ამოვარდნა უნდა და კონტექსტიდან რომ ამოვარდნილიყო 9 აპრილი და ამოყოფილიყო მე კი დიახ ის ვერ დავამთავრე ჩემი სათქმელი უბრალოდ მე მინდოდა რომ საზოგადოების მეცნობებია რაც დღეს მოხდა ესეც არ იყოს სწორი იმიტომ რომ აქამდე არ უნდა მიიყვანო ეს ხალხი მაგრამ მე მინდა ვთქვა რომ მე არამს და არამს არასდროს მე არც ავღანეთში მეომრებს საბჭოთა პერიოდში ვინც იბრძოდნენ არც დღეს ვინც იბრძვის იმის დამიხედავად მე დღეს არ ვაკეთებ პოლიტიკურ განცხადებას მე იმათ იმით გვერდზე არასდროს არ დავაყენებ მომიტევოს ყველა 9 აპრილს ვინც იბრძოდა ის იბრძოდა საქართველოს რესპუბლიკის დამოუკიდებლობისთვის სხვა მიზანი მას არაფერი არ ამოძრავებდა დღეს ვინც ავღანეთში იბრძვის ვის რა რა მოძრავს ეს სულ სხვა თემაა მაგრამ ის ჩემთვის შეურაცხყოფა გატოლება ავღანეთში მეომრის რომელიც ვიღაც ბავშვებს ბოდიში და ხოცავს და კლავს და თუ ის არ კლავს სხვა კლავს და მას იცავს არა აქვს მნიშვნელობა იქ ხალხი ავტომატით არ იდგა ის ხალხი იდგა სანთლით და ლოცვით ეს თუნდაც იარაღით რომ მდგარიყო მე არ მომეცა საშუალება მე თქვენ იცით ბევრომში მიმიღია მონაწილეობა და ერთადერთი მე სადაც მე ამაყება ხო ყველგან მიმიღია რაც საქართველოში დატრიალდა ამ წლების გამო ყველგან ყოფილი ვარ სამეგრელოში მხედრიონსაც ვებრძოდი და მაგრამ ერთადერთი რაც მე ამაყება სადაც მე იარაღით არ ვიბრძოდი ვიბრძოდი სანთლით და ლოცვით სადაც მე ამაყევარ თქვა რომ აი 9 აპრილს ვიბრძოდი ძმაო ეს არის 9 აპრილი სადაც ვერავინ ვერ გეტყვის შენ რომელი პოზიციის კაცი ხარო ხო იქ შეიძლება ვიღაც ბრჭყალებში გაგიშდეს აი ეს შენ იმას რამდენად სწორია ხო ეგ ცალკე თემა ამას არ გამჟი მე დღეს მაგრამ ეს ერთადერთი ადგილია ერთადერთი დრო და რიცხვია სადაც ვერავინ ვერ გეტყვის შენ რატო იბრძოდი რისთვის იბრძოდი ეს საკითხი არ დგას
აქ მე მინდა საზოგადოებას მიმართო, რომ აქ დგას პოლიტიკური შეფასება. ბატონი ვაჟამ იმიტომ გააკეთა ესეთი, ასე ვთქვათ, გრადაცია თანხებთან დაკავშირებით, რომ უბრალოდ პირველ რიგში აუცილებელია მიეცეს სტატუსი ეს ხალხი ვინ არიან. ბოდიში და ქუჩაში მჯდომი როგორც მაშინ მე გავიხსენებ ბრადიაგებს როგორ ვიწოდობდნენ, საბჭოთა იმპერია ასე მოგმართავდა, რომ ჩვენ იქ თითქოს ლოთობდით, რაღაც სვამდით, რაღაცას ვეწეოდით და პროვოკატორები ვიყავით და რაღაც ვიყავით. თუ ეს არის მისცენ ეს შეფასება, მე პირადად არ ვარ თქვან შეფასება ყველა პოლიტიკურმა პარტიამ, ყველა ვინც არსებობს, რომ არასამთავრობო დღეს რო ყველას რო ენა გამოუდია არასამთავრობებს, რატო არ ახსენდებათ? ვერ გავიგე ის ხალხი ვინც არის. ამათი უფლებების დაცვა რა არ არის აუცილებელი? თუ მაინც და მაინც ბოდიში და პედარასტი უნდა ვიყო, თუ რა? არა, სიმართლე ვთქვა, ეგრეა. სანამ არ ვარ პედარასტი, მანამდე არ მაქცემენ ყურადღებას. ეს ხალხი ვინც ამ დღეშია, იმათ უფლებებს რატო არ იცავ? ეხლა თუ იტყვიან არ მიმართავ, რა რას ქვია? ვინას ვის არ მიუმართია, ვის არ გაუგია? მან თუ არ იცის და ქვეყანაში მან კონსტიტუცია არ იცის და არ იხედება, მე კი არ, თქვენ კი არ უნდა ფიქრობდეთ და მე კი არ უნდა ვიძახდეთ და თქვენ კი არ უნდა ეძახდეთ თქვენთაგანი ამას? თვითონ ისინი უნდა ეძებდნენ. ჩვენ არ იცი დღეს, მე რა მინდა აი ბოლომდე რაც ვერ მივიყვანე, მე ჩანს რომ აზერბაიჯანი და ვილნუსი, ხო, იქ სახელმწიფოებრივი პოლიტიკაა ეს. ეს არის ეროვნული პოლიტიკა და სწორია მესმის, იმიტომ რომ ისინი თავიანთ ერს დიან პატრიოტებად. თუ აბასხანერად პატრიოტს ვერ გაზდი, თუ მას არ ასწავლი, მისი წინაპარი ისთვის დაიყუბა. ჩვენთან ესეთი, მე კი ვიცი რაც არის, მაგრამ გამოდის და მტკიცდება უკვე, რომ ესეც არის, რომ ეს არის ანტი სახელმწიფოებრივი ქმედება. ვინც ამას ეწევა, ვინც გინდა ის იყოს ჩემი და ჩემი ძმა, ჩემი მეზობელი იყოს, ვინც 9 აპრილის აქციის და 9 აპრილის ხალხის წინააღმდეგ არის, ის არის ყველა წინააღმდეგი საქართველოს სახელმწიფოებრიობის. ვინც თაყვანს არაცემიებს, ეხლა ეს როგორია იცი? ბოდიზმს ვიხდით, ეხლა ასე შედარება, უხე შედარება გავაკეთო, მაგრამ ეკლესიაში შეხვიდე და ქრისტეს თაყვანი არცე, გამოდიხარ შენ რომ ეკლესიის წერი ხარ, ხო ეგრეა? ეკლესიაში რომ მიდიხარ, ჯერ ქრისტეს უნდაცე თაყვანი, მერე რა თქმა უნდა მის წმინდანეს. თუ ვინმე წმინდანსემს თაყვანს და ქრისტეს არა, ის წერია ქრისტეს და მწვალებელია. დღეს ჩვენთან ესეთია, თუ ის ხალხი ვინც პატივსემს, კი ბატონო, მე შეიძლება საკამათო თემა ის ძველი ავღანეთი, ავღალი ავღანეთი, მაგრამ ის ვინც 9 აპრილს პატივს არცემს თავს და თავს ქრისტეს უხეშად თქვათ, ხო, ის დანარჩენი სტერია. როგორც გინდა ისე შერაცხეთ ეს ხალხი, არ გამოვა ჩემო კარგებო, შენ თუ მთავარი იდეას რის გამოც, მე მინდა ასევე თქვენ შეგახსენოთ, თქვენ ბძანეთ რომ ევროპა რო გავთამისუფდა, ამა ძალიან უყვართ დღევანდელს, წინანდელს, რომ ევროპელი ბრჭყალებში პოლიტიკოსების გამონათქმობები და მე მინდა შევახსენო რომ ვასლავ ჰაველმა ბრძანა 9 აპრილს არ ყოფილიყო და აღმოსავლეთ ევროპა არ განთავისუფლდებოდაო. ეს მის სიტყვებია, ჩემ მოგონილი არ არის. წავიდნენ და კითხონ მაშინ ვასლავ ჰაველს და მაშინ ეკითხა ჩემო კარგო, აქ რო ჩამოყავდათ და ერთი ეჩვენებია და ეთქვათ რომ აი ჩვენ ხალხს ამას არ ვცნობთ. უთხრან ანის ვიტავიტას ლაზბეურგის იქროა, ძალიან მაინტერესებს ერთი, ხო, რატო ამიჩქმალული ეს საკითხი? თუ ის ხალხი გვერდში უდგას იმ ხალხს, ვინც ასე ვთქვათ ჩემთვისაც და ჩვენ საქართველოს მიუღებელია, იმათ ბრჭყალებში უფლებებს იცავთ, ჩემო კარგო, თუ ესეთი, როგორ გმინდა იცი, სწორად გამიგოთ, თუ ასეთი სუპერ ადამიანის მოყვარული და ადამიანის უფლების დამცველი ხარ, აკაკი იმის ვაჟამ შავანასი არ იყოს, ჯერ შენი შეიყვარე, ჯერ შენს დაიცავი უფლება აი ამ ხალხის და მერე თუ დაიცავ სიტყვაზე იმ პედარასტების უფლებას, მერე შეიძლება დაგიჯერო, რომ მართლა ესეთი გულანთებული ადამიანის მოყვარული ხარ და ის ხალხი გიყვარს, ის ხალხი ჩემთვის ვინც არის ცოდვაში მყოფი, ხო, დავიჯერებ რომ მართლა გიყვარს, მაგრამ შენ მზაკვარი ხარ თუ იმ ხალხს, ვისაც ეკუთვნის დაცვა, ვისაც ეკუთვნის გვერდში დგომა და იმ ხალხს არ იცავ იმის გამო, რომ ესენი პატრიოტები იყვნენ? სხვა ნიშანი არ არის, სხვა ბრალდება მე მგონი 9 აპრილს მონაწილეებს, სხვა ბრალდება არ აქვს, ერთადერთი მაშინ ეს იყო პატრიოტები. ეს აღნიშნა
ყველამ აქ იყო ჩამოსული სობჩაკი, აქ იყო ჩამოსული რაგვარია ის სახაროვი და იმათაც კი იმის და მიუხედავად ისინიც გარკვეულწილად იმპერიის მსახურები იყვნენ, მაგრამ იმათაც კი ვერ გაბედეს იმ ხალხის შეურაცხყოფა. შეიძლება იქ ზოგიერთებზე რაღაცები თქვეს, მაგრამ თვითონ ხალხზე მათ ზედმეტი არც ერთს არ წამოსდენია და პირიქითი ძახდნენ, რომ ეს ხალხი პატრიოტებია. მე ასეთი შტაბისტლება მჩება, რომ ნეოკომუნისტური ხელისუფლება ეტყობა რაღაც დოზით მონაწილეობს აი ამ პერიოდში და ამათ გარკვეული, როგორ იცით, ესეთი ზიზღი და მტრობა ამ 9 აპრილს, იმიტომ რომ მათ დაკარგეს, როგორ თქვენზე ყველა ხო ამბობს, რომ 9 აპრილს საბჭოთა კავშირში დაიმშალაო. ხო და ბევრი მისტირის საბჭოთა კავშირში, ჩემო მაშა, ჩემო გელა და ეტყო თავარი მტერი შენახარ და შენი ბატონო ბესოკა. კონსტიტუციაში წერია, რომ 9 ო ეხა თუ კი იქ წერია, მაშინ ხელისუფლებამ რაღაც ყურადღება უნდა მიაქციოს, ხო, ამ 9 აპრილის. და აქ ჩანს ქალბატონო მათი მზაკვრება კონსტიტუციაში უწერია, იმიტომ რომ სხვა გზა არ აქვს, მაგრამ პატივს რო არცენ იმაც, გამოდის რომ შენ ზუთას რომ მზაკვარი ხარ. თუ მზაკვარი არ ხარ და ხარ ის რაც გიწერია, თუმცა 20 იანვარი აზერბაიჯანის დამოუკიდებლობის დღე არ არის. არა, ბატონობეს, 20 იანვარი აზერბაიჯანში არის გამოცხადებული გლოვის დღე, რომელსაც გლოვობს მთელი აზერბაიჯანის რესპუბლიკა. 9 აპრილი პლუს არის დამოუკიდებლობის, იმიტომ რომ მართლა ზვიად გამსახურდია, შემთხვევით კი არა, ერთადერთმა კაცმა, ვინც მართლა დააფასა 9 აპრილი და თქვა, რომ 9 აპრილი მეტი საჩუქარი, მე SMS-მის, მეტი საჩუქარი იმ გმირებისთვის, იმ დროს მეტი არც ვერც მისცეს. იმიტომ რომ 9 აპრილს ის ხალხი შეეწირა იმას, რაც 90-ში მე გამოცხადდა. ბატონო ბესო, მაგ გამოცხადებას 9 აპრილის დამოუკიდებლობის ქონდა ორი ის მოწინააღმდეგე მხარეც იყო ამის, რომ 9 აპრილი არ შეიძლებოდა დამოუკიდებლობის დღეს გამოცხადებულიყო, იმიტომ რომ სისხლი დაიღვარა და შეიძლებოდა გლოვის დღეს გამოცხადებულიყო. Ну ამას ნუ ჩავეძიებით. Ну გამოცხადებულია. ბატონო გელა, არ შეიძლება ეხლა მისმინეთ ჩვენ გვაქვს წმინდა გიორგის თავის კვეთის დღე. ხო იცით? ეს დღესასწაულია თუ გლოვის დღეა? დღესასწაულია, რა თქმა უნდა. ჩვენ მართმადებლები ვართ, ისინი მუსლიმანები არიან და თავიანთ მუსლიმანებში წმინდა ესეთი წნება იქ არ არსებობს. ჩვენთვის ჯვარცმა სიკვდილი ეს დღესასწაულია. ესეა ხო ყველა წმინდანის თავის კვეთის დღე, მოკვლის დღე ჩვენთვის გლოვა კი არ არის, დღესასწაულია. ამიტომ ეს არის მართლმადიდებლური მსოფლმხედველობიდან გამომდინარე მისაღები ისლამიდან თავისთავად მიუღებელი, იმიტომ რომ ისლამში ესეთი მცნება წმინდანი არ არსებობს და ამიტომ ბატონო გელა, იმიტომ რომ არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩემთვისაც იოანე ნათლისმცემლის თავის კვეთის დღე იყო, ეს დღესასწაულია ჩვენთვის. გაგცინიან მსოფლიოში ქრისტიანებს უხარიათო თავიანთ წმინდანებს რომ კვეთენო, იმიტომ გვხარენ ისინი სასუფეველში ავიდნენ და ღმერთზე ზიარენ და ეს 23 კაციც ადამიანიც და წმინდა ადამიანიც მე მჯერა და არა მარტო მე, მთელ საქართველოს და სხვას რომ ეს ღმერთ შეუერთდა და ღმერთთან შეერთება ჩვენთვის დღესასწაულია. აი ამ ბატონობესო, კი გეთანხმებით აბსოლუტურად. მე უფლება არ მაქვს რომ მადლობა არ მოუხადო ქალაქის მერიას. თუ რამე გაუკეთე ამ ხალხს რაღაც დახმარება, რაღაც პატარა შეღავათი გაუწია ბატონ მამუკა ქაცარავას პირადად. ამიტომ რომ მთელი ამ წლების განმავლობაში ყველანაირ პრობლემაზე, ყველანაირ იმაზე ადამიანი, რომელიც თავგადადებული იყო ამ ხალხისათვის, არ ყოფილა შემთხვევა 9 აპრილს დაზარალებული ბატონ მამუკასთან მისულიყო ეთხოვა რაღაც და ბატონ მამუკას თავის შესაძლებლობის დაგვარად არ გაეკეთებინა. ერთადერთი პიროვნება, ერთა რაც არ უნდა ვილაპარაკოთ, არა გვაქვს უფლება ჩვენ თქვათ, რაცაც გვიკეთებდა ქალაქის მერია. აზერბაიჯანში არ შემიძლია არა ვთქვა, აზერბაიჯანელი სტუმრები წელს 9 აპრილს რო ჩამოვიდნენ, ჩვენ ვართ საქველმოქმედო ორგანიზაცია, ჩვენ არანაირ დაფინანსება არ აქვს. როგორც ზოგიერთ არასამთავრობო ორგანიზაციებს გრანტებს რომ მიიღებენ. და 4 ადამიანი ყოველთვის ჩამოდის, ლიტვიდანაც ჩამოდის, 6 ადამიანი სტუმარი ყოველთვის ჩამოდის. ქართველი კაცის ვალდებულება სტუმარი მიიღოს, იმიტომ რომ ის ჩამოვიდა შენი მიცვალებულის
პატივსაცემად, mat, romel mas tau și ce irașe, ce în cuvanas, hut organizația s-a gauzaunet țările, romo tagve hmaret, stumris mihebaș. Hutive organizația marmi de dao sa helo, hutive organizația mtkvaro, cven pinasul, sașole baragua, tagve hmar. Isem kalak izmeria, gamoho, pinasul, dahmare bade, shahi mihe, da, binava, pativica, da, isem ucam gauș. Rogor se cadreba cartul, maspințez. Ai, eseti situația. Orsit pas ceapta, am să zici. Didi Madlubarat, cum am dat cu el, im cheti la Damian Suin, sa mașin munațiului, bas rebul, obsmara. Raricit, es, arunda, i os cheti la Damian, ebze, dam care buli. Ce namazem sau es, unda, i os canoși, hoale, dau șoa, șeit leba, es, eseti, Adamian, i roari, os meria și mașina au knat. Sustat magazin, ai drevadeli dre. Ba dono besu. Ik meriaši vigatsa khale movides iseti vinz amas izams. Drevadeli dre. Unda ipos gastorebuli kanonshi valdebuleba sakhmtsipom tavisi aigos da gmertma mere tu vinme ramesi da gmertma kheli mouva. Ba dono besu, drevadeli dre chven. Daviqet gamartkhilebeli mitingi chavatarit 5 saats. Movedit televiziashi khabadon irmas didi madloba rom mogtsa eteri. Sva televizia, tu ești armoi din et. Siharulit armoi din Sva, ești armoi din Ragat Gahashukos. Ozda hutic list a imodis, ori atas tot cum înțeles. Cven, ozda hutic list, Sva aprilamne. Hvelanairea ce veți devit. Rom, hvelanairim tauroba, hvelanairim taurobis cevers. Sami țări ligoc, jandatus ministre, gagzamnili și ahudraz. Parlamentul este aici domnule, piatom vizina Ioanișul. Absoluturat, ca velgan dacă tu ce, rasat sau brut, patonevo, ce sau brut, documentalul. Ce în arceti sit cu argut că documente zgareș. Rat conda, rat gagui ucmes. Rasat cu obnevian, țări lobit cu acate tu la persemi domnul, oficialul ric, saherul mireces. Ce în ozda hutit list house, tu, țhrabris, Nazara le bule, dagupuli ojahis tsevrebi. Rasa chven vibzit 24 tseli, rom mietse statusi da tkvan es khalkhi, rogor tkvena tvit batonobes, aniqden qachagebi, aniqden. Po mitkhra, qachagi khar an es khalda. Aniqavi. Da mere sqazdas davadge. Kvernis damoukidablobistvis brzola. Rogor tsaris, ai pirdapir tseria sakartvelos kanoni, romelis parlamentma meigo. Khalak Tbilisi 1999 წელს 9 აპრილს საქართველოს დამოუკიდებლობის მოთხოვნით გამართული მშვიდობიანი აქციის დარბევის შედეგად დაზარალებულთა აღიარებისა და მათი სოციალური დაცვის გარანტიის შესახებ. თქვენ დალოცულებო დაზარალებული თუ ვართ და კანონი აღიარეთ, მთავრობამ უნდა აღიაროს იმ დაღუპული ოჯახის წევრებს, იმ 23 ადამიანი, რომელიც Bejanishvili deda, Ratshvili da Egupa, Teksmeizlis Kalishvili, პირველი ჯგუფის ინვალიდი ადამიანი ვერ დადის. Rame, რომელიმე, აი კიდევ გამეორებ, რომელიმე ვინმე, რამე დახმარება, რამე, მადლობა მაინც გადაუხადა, რომ თქვენ ეგეთი შვილი გაზარდეთ. Მაგას ვაგობ, რომ სტატუსი ჩვენ ვითხოვთ, აი დღეს ვითხრა. დღეს ვითხოვთ, თავდება გადაცემა, ვითხოვთ, რომ დღევანდელ დღეს დაიწყოს საქართველოს თავრობას თხოვს დაიწყოს ამ ხალხის სტატუსის დადგენა. დაადგინო სტატუსი 9 აპრილამდე დიდი დროა დარჩენილი. შეხვდეს, არის ორგანიზაცია 9 აპრილის ფონდი, რომელსაც წარმოადგენს, შეხვდეს ჩვენ. ჩვენთან ერთად გაიაროს და 25 წლის თავზე მიეცეს ამ დღეს სტატუსი და მათ მონაწილე, რა თქმა უნდა. Ჩვენ მოსახლეობას კიდევ შევახსენებ ჩვენ თავს, იმიტომ რომ ჩვენ დავიწყეთ უკვე ამისთვის ბრძოლა. ჩვენ უკან დასახები გზა აღარა გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ან როგორც ავთქვით ყაჩაღები, ან დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა. ჩვენ კი ვიცით, მაგრამ სტატუსი უნდა მოგვანიჭოთ. Ამისთვის დღეიდან ჩვენ მითხოთ ჩავატარეთ აქცია და ტელევიზიაშიდაც მითხოთ მოведით, რომ საქართველოს მოსახლეობამ გაიგოს, რომ საქართველოში მოხდა 1999 წელს 9 აპრილი. Daigupa, ozda sami adamiani, dainuali da asormozda acemeti, da moțamului ai romei, dresat scurnalul bazgadis, ata sami adamiani. Arastavariem șvidobianad. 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 Șvidobianad.
romeli mtavrobat modis. Imito rom ai chven sisxze aris is mosuli. 9 aprilie rom ar moqtaliqo artseti arikneboda mtavrobashi. Sisxle ro ar dagvriliqo rustaveze. Artseti mtavroba arikneboda mis shemdeg vits movida. Amitom chven movitkhovt zustat rom aghiaron 9 aprilis dge. Tkho bato bizina Ivanishvis. Movida adamiani romlis didi imedi aq tel sakartvelos. Rom batonul biznas ar vici celeba esterilebi arcvidis baton biznas da quella mtavrobis tsarmomadgenlebs baton parlamentis tavshdomares quellas absoluturat visats gulis shetkiva ayam dgheze nu viknebit iseti khalki rom marto 9 aprils movidet vitom tsremli gadmoagdot qavili davdot shetrialde mankanashi chashde me mtavrobis tsevlebze vak da dagavitsqis risi gulis tsiqavi misuli ერთნაირადები შემოვალ და ეს ძალიან ეფექტური იქნება. როდესაც მოვა 9 აპრილი, ხო, იქ დავდგებით ყველა 9 აპრილის მონაწილე და ვინ რა ყვავილს მოიტანს და ვინ რა პატივს მიაგებს, იმას გაჩვენებ მე იქ. იქ რო დაგ სერიოზულად გეუბნებით, იქ დავიწყებთ შიმშილობის აქციას მანამდე. Tu ai văzut că აზერბაიჯანში წყვეთ ერთი კვირით ადრე. ერთი კვირით ადრე ჩვენ დავიწყეთ სამზადის სულხვა პოლიტიკური აქციები ჩემოკარგოდა, მაშინ მოვიდნენ ჩვენს მშიერ სხეულზე, გადაგვიარონ, მოვიდნენ და დადონ იქ ყვავილი იქნება თუ და რამდენად გამოუვათ პიარის და გამოკვლება, აგერ თქვენ და აგერმე ჩემოკარგო. ჩვენ ეს მეთოდები ვისწავლეთ, მშვიდობიანი მეთოდები და არავის თქვენის თოლას არ ვაპირებთ, არც თქვის. Da, din mădlobas mohti, televizia Objectivs, rog mogtsa saetero dro, rata chveni mosakhleobistvis. Შეგვეხსენებია რომ 9 აპრილის დაღუპულები არსებობენ და 9 აპრილის მოწამლულები და დაზარალებულები არსებობენ რომლებიც ქვეყანას და სახელმწიფოს არ აყავს იმ დონეზე დაფასებული როგორც საჭირო არის მე და ჩვენ ყველა ამ ორგანიზაციის წევრები მზათავართ როგორც 9 აპრილის ვიდეკით ქვეყნის დასაცავად დავიცოთ ჩვენი სისხლით ეს ქვეყანა იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ქვეყანა ჩვენ ვიბრძოდით 25 წლისთვის ამისთვის და ვიბრძოლებთ ყოველთვის ამისათვის. Და ვთხოვ კიდევ გავიმეორებ ბატონ ბიძინა ივანიშვილს. Ეს ჩვენი ორგანიზაციის შესახებ დაინტერესდეს და იკითხოს რა ხდება ამის შესახებ. Დიდი მადლობა.